ხა ნახეთ აქ რა ხდება. Რა არის ხა თქვენი აზრით, ხა რა შეიძლება იყოს? თაგვიდა ხაფანგი. კუზგა. თაგვიდა ხაფანგი. ხა მოდი სანამ თაგვზე და ხაფანგზე მივიდოდეთ, ერთი ჩაოლებრივი ამბავი უნდა მოგიყვეთ. რა ხა რომელიც შეიძლება ყველა ოჯახში მოხდეს. მაგალითად აი ერთ ოჯახში ქალს უკბინა გველმა. Da ავად გახდა ეს ქალი. Და ხა ნუ ექიმმა დაუწერა რომ კარგად უნდა იყვებოს და რაღაცა და ამ ოჯახში ქათამი წყავთ ერთი ცხვარი და ერთი ძროხა. ხო. Და ამ კაცმა დაკლა ეს ქათამი და გაუკეთეს რაღაცა ბულიონი და შეჭამა. მე გავიდა დრომ ნახველები მოუვიდნენ, ახლა ეს კაცი ფიქრობს რომ რა დავკლათ ახლა ისეთი ამდენ ხალხს რომ გავმასწინე დაკლეს ცხვარი. მე გავიდა დრო და ეს ქალი ვერ გამოჯამთეთ და გარდაიცვალა. ახლა რო გარდაიცვლება რა არის ხოლმე იმ სუფრას რა ქვია? ქელეხის სუფრა ქვია ხოლმე, ხო? მიცვალებულისთვის გაკეთებული, რომელიც რა თქმა უნდა ზომიერად უნდა იყოს და ესეც საჭიროა. უზომო არაფერი არ ვარ. ხო და ამ ქელეხისთვის ამ კაცმა დაკლა ეს ძროხაც. ეხა ჩვენ ამ ცხოველებზე ვლაპარაკობთ, თორე იმ ოჯახის ტრაგედიაზე კი არა. ეხა ნახეთ მანამდე რა ხდებოდა. ეს ცხოველები ერთად ხო ცხოვრობენ? წარმოედგენთ ახლა ის ზღაპრებში ხო ახოე მორთმუნებში ეს ცხოველები ერთმანეთს რო ელაპარაკებიან, ხო არის ესეთ? ხო და ერთხელაც ეს გულგახეთქილი თავგვი მოვარდა ამ ქათამთან, ცხვართან და ძროხასთან და უთხრა რომ იციო ჩვენმა პატრონმაო ხაფანგი დადო სახშიო. ეხა რა ქათამი იქ არ მივიდოდა ცხვარი და ძროხა და ნეტა შენო რა. ეგ რა ჩვენი პრობლემაო, წადიო შენ მიხედე შენ საქმეს. რაღა იქნა ამ თავს ეხლა ვეღარაფერს ვეღარ იზავდა, თვითონ უნდა გამკლავებოდა მარტო კინა ამ პრობლემას, ხო მიატოვეს იმათ. მერე მოხდა ისე რომ სწორედ ამ ხაფანგმა დაიჭირა ის გველი. ჩვენ რომ ეზეც ლაპარაკობდით წელი. ხო და იმ გველმა ეტყობა ის ქალი რო ხსნიდა აქედან თუ როგორც იყო უკმინა მერე იმ ქალს. და შედეგად რა მოყვა? ის ქათამიც ცხვარიც და ძროხაც დაკლეს და გაუყენეს გზას. იმათ რო ეფიქრათ რომ მოდი ეს ხაფანგი ჩვენ კი არაფერს გვავნებს, მაგრამ ამ თავს ხო ავნებსო? და რა იქნებოდა მათთვის იმის მოშორება? არც არაფერი. მაგრამ არც გველი აღარ უკმენდა და თვითონაც გადარჩებოდნენ, მაგრამ აი საკუთარ თავებზე რო იფიქრეს მარტო. გამოვიდა რა. თვითონ ყველა დაიხოცა იმ თაგვის გარდა, ის თაგვი კიდე თავის სოროდან უყურებდა მათ დახოცას მორიგეობით.